მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ვზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები აშვით სადაც 9-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად, მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. საათი 12 წუთია მოგესალმებით სირფასო რადიო მსმენელებო დაგიბრუნდით სტუმართან ერთად მე უკვე დავაანონსე სტუმარი და ჩემმა ერთგულმა რადიო მსმენელებმა უკვე იციან თუ ვინ იქნება ეს დიახ ბატონი ლევან როხვაძე რომელიც გახლავთ საქართველოს თეატრალური საზოგადოების იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის თეატრალური იმერეთის დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი მეათე საიუბილეო ფესტივალი თეატრალური იმერეთი 2019 2 ივნისს დაიწყება ტრადიციულად ჩვენს ქალაქში ქუთაისში ტრადიციულად ლადო მესხიშვილის სცენაზე მოეწყობა და ასევე ტრადიციულად 12 მუნიციპალიტეტის თეატრს გააერთიანებს იმერეთის 12 მუნიციპალიტეტის თეატრებს და მოწვეული უცხოური თეატრალური დასებიც მიიღებენ მონაწილეობას თუ არ ვცდები მეოთხე წელია რაც საერთაშორისო სტატუსს ატარებს ეს ფესტივალი. ყველაფერზე ამაზე ჩვენ კონკრეტულად გვესაუბრება ბატონი ლევანი. ეს ფესტივალი ძალიან საკმაოდ დიდ ისტორიას ატარებს, თავისი განვითარება აქვს, თავისი მნიშვნელობა და ბიოგრაფია აქვს. მოკლედ მივესალმები ახლა მე ჩემს ძვირფას სტუმარს, მოგესალმებით ბატონო ლევან. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობთ. და გილოცავთ. საიუბილეო თარიღს. მეც გილოცავთ. თეატრალური მაგრამ თუ გილოცვაზე დადგება ჯერი პირველ რიგში ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად? ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. სულ რამოდენიმე დღე და მეათე საიუბილეო თეატრალური იმერეთი საერთაშორისო შემოადგამს ფეხს. ჩვენს ქალაქში თქვენ კარგად იცით და 100 ჯერ ნათქვამს 101 ჯერ გავიმეორებ ქუთაისი იმერეთი გახლავთ ქართული თეატრის აკვანი არ დავიწყებ ჩამოთვლას მე ჯერავს რომ ყველა მიცით რომ დაწყებული აკაკი წერეთლიდან ილია ჭავჭავაძიდან დამთავრებული დღევანდელ დღემდე როგორი და რა დონის მსახიობებს და რეჟისორებს გაუვლია ჩვენი ქალაქი, ჩვენ პირველი ორი ფესტივალი ძალიან უჩვეულო ხასიათის და 144 სპექტაკლით იმართებოდა, ყველასთან მიდიოდა, არ ვიცი საიდან როგორ და დღევანდელი ჩვენი ფესტივალის ბიუჯეტს თუ შევადარებთ 50 ჯერ მეტი დაუჯდა მაშინ ეს ყველაფერი იმ დროინდელ გუბერნატორს ბატონ თემურ შაშიაშვილს და ის კი არა და სპექტაკლების სადადგმო ხარჯებს იქეთ ურიცხავდა სატრანსპორტოს და ყავდა მოწვეული საქართველოში გამოჩენილი მსახიობები ჟიურის თავმჯდომარეებად საკმარისია აღინიშნოს აც გარდაცვლილი გურამ საღარაძე, კარლოს საკანდელიძე თეატრალური საზოგადოების გენერალური მდივანი კოტენი ნიკაშვილი ჩვენ აქეთ ეხლა ჯემალი ღაღანიძე გიორგი სიხარულიძე რეზო კლდიაშვილი რომელი ერთი ჩამოთვალა და ცისანა კოჩაშვილი დავით დვალიშვილი დავით რომელი ძალიან ბევრი გამოჩენილი მსახიობები იყო მოკლედ ჟიურში, მაგრამ თანდათან ეს შესანიშნავი და მართლაც ხელზე საგოგმანებელი საქმე, მაშინ სად იყო თეატრალური ფესტივალები ძალიან ისე, მაგრამ შეჩერდა და ღვთისმსხალობით ავადგინეთ. და მერვე ჯერ მიდის იმ ორის გარდა მეათე ხო არის და როცა მესხიშვილის თეატრი ხვდება დასებს აქ
ძალიან დიდი ლომის წილი აქვს იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციას. ამ წელიწადს განათლების, მეცნიერების და კულტურის სამინისტრო ჩაერთო პირადად მიხეილ გიორგაძე, იმერეთის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტი და ქალაქ ქუთაისის მერიას ლომის წილი აქვს. გამოიხატება იმაში ბატონი გიორგი ჭიყვარია. ეს მისი ლომის წილი გამოიხატება იმაში, რომ აი სტუმრები კარგად იცით, რომ წელს რუმინეთის სახელმწიფო თეატრი, სომხეთის სახელმწიფო თეატრი და აზერბაიჯანის ორი აკადემიური ჯგუფი ჩამობრძანდება. ეს ყველა დაახლოებით 54 კაცი, 3 სპექტაკლით მეოთხე რუმინეთია ჩამობრძანდებიან ჩვენთან და ამის გარდა ჩვენ სტუმრის სტატუსით სტუმრება მარჯანიშვილის თეატრი შვიდში. ყოველ წელიწადს ვაკეთებთ ესე, რომ მოწვეული თეატრი გვყავს ჩვენ დევნილ თეატრებს სამაჩაბლოდან, სოხუმიდან დავხვდით სხვადასხვა ფესტივალებზე, ასე იყო თავისუფალი თეატრი, ასე იყო რუსთაველის თეატრი, ასე იყო მარჯანიშვილის თეატრი და ყველა თეატრს ვიწვევთ. ამას ემატება ისიც, რომ როცა სპექტაკლები დაახლოებით 18-20 სპექტაკლი იქნება, დაახლოებით 17-18,000 მაყურებელი ნახულობს. ეს ყველაფერი ჩემო ძვირფასო მეგობრებო გახლავთ პირადად მოსაწვევით. დიახ, დასწრება თავისუფალი იმით არის, რომ თანხას არ იხდის, მაგრამ მაგივრად მათ ყველას აქვთ ბილეთი და თავის ადგილი 940 ადგილზე. მიშა შემოესწრებოდი ამ ფესტივალს და ასრული ანშლაგით მიმდინარეობდა. და კიბეებზე ის ხალხი და რაც დავარია ახალგაზრდობა უმეტესი წილი, როგორი მაყურებელი, ამიტომაც არის რამოდენიმეჯერ თქვი ავტოვარსიმაშვილი, რობერტ სტურვა, რომელი ერთი ჩამოვთვალო, თემურ ჩხეიძე, ესენი ყველა ამისთანა მაყურებელი რაც ქუთაის და იმერეთს ყავს არ არსებობს მთელ მსოფლიოში. აი, ზუსტად მაგ ამგზნელობით, შემეცნებით საკითხებზე გვაქვს ლაბარაკი, რომ 17-18,000 მაყურებელი ნახულობს 18, 19, 20 სპექტაკლს და ამითი ისინიც გახარებული არიან დასები ერთმანეთს მით უმეტეს წელს ჩვენ გვყავს მოყვარული დასები, იცით და მოყვარული დასები, რომლებიც წამოვიდნენ ისე, რომ შეიძლება სახელმწიფო თეატრებს ახლა ნენელა გაუტოლდნენ, რამოდენიმე გამოკვეთილი ყავს და არ მინდა ახლა ყველა დავასახელო, მაგრამ ძალიან კარგ ფორმაში არის საჩხერის, ძალიან კარგ ფორმაშია ხარაგაულის, ვანის თეატრი ამ ბოლო წლებში ძალიან ნორმალურად და არის რამოდენიმე თეატრი, რომ სამტრედია ყოველთვის თორს არ უდგებდა, ხანდახან იყო რაღაცები, მაგრამ ესენი წამოვიდნენ, იმიტომ რომ პროფესიონალური მსახიობი, პროფესიონალური რეჟისორი, ესენი როცა ამუშავდნენ ერთმანეთთან და აიწია ხარისხმა. არის ეს ფესტივალი მუნიციპალური თეატრებისთვის სტიმული? რა თქმა უნდა, სტიმული მე მაგალითად მიჩემნოდა ახლა ჩემ მოყოლის ჯობდა იქ ადგილობრივებს მოეყოლა, რომ როგორ სტიმული კი არა, ცოცხლობენ ამ ფესტივალით. ჩვენ ხო ადგილობრივი ჩვენი საქართველოს თეატრები ყველა პრემიერას აჩვენებს. ყველა პრემიერას აჩვენებს ჩვენთან და მე არ ვიცი, ხელის შემწყობი ყველა გუბერნიის, ყველა ქალაქის ხელმძღვანელობა ჩართულია, მათი წილიც არის, რა თქმა უნდა, ისეთი წირი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყოფლა ჩვენ ცოცხლობს თქმა, გვაქვს უფლება, რომ ასე ვთქვათ და ძალიან კარგი იქნება თუ ხელის შეწყობებით, არა მარტო წელიწადში 1 და 2 სპექტაკლი, ყოველ სეზონზე თითო სპექტაკლი რომ გააკეთოს ყველამ, მე არა მაქვს ლაბარაკი სახელმწიფო თეატრებზე. ჩვენ ის კი არა და სახელმწიფო თეატრების გარდა მოყვარულ თეატრებს ნომინაციებიც გვაქვს, რომ იქ გამოიკვეთოს და პატარ-პატარა მარგალიტები
შენ თითქმის ყველა დაჯილდოვდა სხვადასხვა ნომინაციით. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ნომინაციაა და მითო, მაგრამ სპექტაკლი 2 წელი საჩხერემ არავის დაუთმო პირველი ადგილი და ძალიან გიორგი მეტონიძე ძალიან მიზან მიმართულად მაგერა ის მზად არის უკვე სადღაც ცოტაც და კარგი ხელშეწყობით ის მუნიციპალური სახელმწიფო დონეზე და შეიძლება გავიდეს და ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი მიღწევა და ყველაზე დიდი მიღწევა ის მიმაჩნია რომ როცა თეატრები ფუნქციონირებენ წლიდან წლამდე ცოცხლობენ არც ერთ დღეს არ კარგავენ თეატრის გარეშე თვითონ ადგილებზე. ბატონლევან თუ მომხდარა ისე რომ აი ამ ფესტივალის ფარგლებში ფესტივალის მონაწილე მოყვარული მსახიობი ფესტივალების შემდეგ ფარგლებში კი არა აღმოჩენილი იყოს პროფესიული თეატრის სცენაზე. არის პრეცედენტები და უკეთესაც გეტყვით, მაგი კი არა იყო თავში ჩანაფიქრი ყველა თეატრიდან გამორჩეული მსახიობები უნდა შეკრებილიყო და ჩვენ ამ ფესტივალის რა უთხარ დაფინანსებას, თორე ამ ფესტივალის კოდა გაგვეკეთებია ყველა თეატრებიდან წარმომადგენლებს ერთი სპექტაკლი იყო ესეთი პრეცედენტი აი პირველ 2 შემდეგ რო ვამბობდი და ძალიან კარგი საწყისები იყო, მაგრამ ეხლა წელს საზღვარგარეთულ თეატრების გარდა ჩვენ ჩავსვით ოპერის თეატრი მონაწილეობს წელს და შარშანაც იყო ოპერის თეატრი თავის რეპერტუარიდან აჩვენებს ასე არის ნიღბების თეატრი. მოდი თანმიმდევრობით პროგრამა გავაცნოთ. გავაცნოთ დიდი სიამოვნებით გავაცნოთ. რომ დაიწყება ჰეკაბეთი, მაგრამ მარტო ჰეკაბეზე არ არის გახსნას თან ერთვის იქავე ჩვენი ტრადიციული ჟურნალის 21 წელი არის 22 ნომერი გამოდის და პრეზენტაცია ამ ჟურნალის ჰეკაბე დრამატულ თეატრში მიხეილ ჩარკვიანის გახლავთ მეორე დღეს 3 რიცხვში ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო პროფესიული დრამატული თეატრი ევგენი შვარცის დრაკონს რეჟისორი მალხაზ ასლამაზიშვილი გახლავთ ზესტაფონის უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი ლაშა ბუღაძის პანთეონს 4 ივნის აქ რეჟისორი გახლავთ ნანუკა ხუსგივაძე და ძალიან მიხარია ეს რეჟისორის რანგში ასეთი გამორჩეული მსახიობი გვესტუმრება სამტრედიის სახალხო თეატრი ყავს რიჩარდ ბაიერი შერეული გზნობები 5 ივნის ლოლიტა ჯორჯიკიას დადგმით იქნება ბაღდათის სახალხო თეატრი იქნება 6 ივნის უდი ალენი 6 ივნის რეჟისორი გიგა მიქაძე მონა ბუდი ალენის მონა ხო მონა 7 ივნის ფესტივალის სტუმარი ყავს მარჯანიშვილის სახელმწიფო თეატრი 8-ში ხარაგაულის სახალხო თეატრი გურამ დოჩანაშვილის ხორუმი ქართული ცეკვა რეჟისორი გახლავთ ირინე ჩხეიძე ვანის სახალხო თეატრი 9 ივნის წარსდგება სლავო ემერ მრიჟეკის ემიგრანტები იქნება რეჟისორი ლაშა ლომჯარია შარშანაც ლაშას ძალიან კარგი სპექტაკლი ჰქონდა ჩამოტანილი და ნახოთ წელს რა იქნება ქუთაისის ნიღბების თეატრი ასტრიდ რინდგერის პეპიც გრძელი წინდას 10 ივნის აჩვენებს დავით ჯიშკარიანის რეჟისორობით აქვე 11 ივნის გვესტუმრება უბრალოდ 10-ში ჩამობრძანდებიან პაროიანის სახელობის მუსიკალური კომედიის ერევნის სახელმწიფო თეატრი ლაშა ბუღაძის პიესა აქვს დადგმული ნადირობა სტალინზე საინტერესოა მეც მაინტერესებს რა იქნება რეჟისორი გახლავთ ხაკობ ხაზანჩიანი და ძალიან მაინტერესებს რა გამოვალე ლაშა ბუღაძის აზერბაიჯანელ რეჟისორს არა ეს სომხეთია 11-ში 11-ში სომხეთი კი მაგრამ 12-ში არის რუმინეთის ირადარიას დედოფალის მარიას თეატრი გახლავთ საინტერესოა ძალიან მაინტერესებს კიდე ოანა ჩერნია ჰამლეტის ხაპანგი რეჟისორი არის პეტრუ ვუტკეუ მოდის 13-ში ივნის წყალდუბოს სახალხო თეატრი შადიმან შამანაძე ღია შუშაბანდი რეჟისორი კოჩა ნიკოლაძია ჩვენი მესხიშვილის თეატრის მსახიობი გახლავთ 14-ში ხონის სახალხო თეატრი
ცუღულუց წარმოადგენს რეჟისორი პეტრე ჩარგეიშვილი 15-ში საჩხერის სახალხო თეატრი რიონესკო აკუტაგავა ცხოვრება იდიოტისა რეჟისორი გიორგი მეტონიძე ტყიბულის სახალხო თეატრი ოთარ გადამაძე დაარქვი რაც გინდა რეჟისორი ოთარ გადამაძეა თვითონ რეჟისორიც თერჯოლის სახალხო თეატრი ინსცენირება ლევან ბიბილეიშვილის 18-ში აკრძალული შობა ექიმი და პაციენტი მამუკა ცერძვაძეა რეჟისორი თქვენ კარგად იცით და ახლა თქვენის მეშვეობით მინდა მამუკა ცერძვაძეს მთავარი რეჟისორი გახლავთ სამხატვრო ხელმძღვანელი ჭიათურის თეატრის და მან სუსტად რეჟისურის კუთხით საერთაშორისო პრესტიჟულ ფესტივალზე პრიზი აიღო აზერბაიჯანის სახელმწიფო აკადემიური ნაციონალური დრამატული თეატრი ჩინგიზ აიტმატოვის მარქურთის ჩამოიტანს რეჟისორი ანარ სადიპუგოვი ბალიოგლუ მაბადიეთ რო ასე და ეს იქნება 19-ში იგივე 19-ში გვექნება ქუთაისის ბალანჩივაძის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო პროფესიული თეატრის მასპინძლობს სოფლის ღირსება რევაზ ჯავახიშვილი იქნება დირიჟორი 18 საათზე იწყება იქა და 20-ში დახურვის დღეს აზერბაიჯანი ისევ რეჟისორი ეფენდიევი ელიჩინ ეფენდიევი ჯოჯოხეთის მაცხოვრებლებს წარმოადგენს აზერფაშა ნემატოვი ეს გამოჩეული რეჟისორი და მოღვაწე გახლავთ და დაიხურება იმ დღეს ჩვენ 20-ში დაიხურება და ნომინაციების გადაცემა იქნება ყველაზე მთავარი ისაა რომ საერთაშორისო თუ სტატუს ვატარებთ ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ყოფილ ჩვენს გუბერნატორს ამჟამად პარლამენტარს ხელოვნების გურუმს ბატონ გივი ჭიჭინაძეს რაზეც მადლობას მოვახსენებ ძალიან მეოთხე წელია სულ სხვა ელფერი მიიღო ჩვენო ფესტივალმა მიუხედავად იმისა არ აკლდა ცნობადობა ჩვენ ფესტივალს, მაგრამ ეს უფრო უკვე სოფლიო მხარეს გავიდა უკვე 10-მას სხვადასხვა შაშემ პოლონეთი იყო და უცნაური სპექტაკლი, ცოტა კრიტიკაც გამოიწვია. ალბათ კრიტიკას რო იწვევს, სპექტაკლის საინტერესოც არის. ზოგი როგორ, მაგრამ წელს აღარ არის წარმოდგენილი, მოწვეული. წელს თხოვნით კი ბევრი გთხოვს, მაგრამ რა საშუალებაც გვაქვს, ჩვენ ისევ პოლონეთი, ისევ უკრაინა, ისევ ლიეტოვა, ისევ გერმანია, ისევ უზბეკეთის მხარე, ეს არის რა ქვია, ტაჯიკეთის მხარე გთხოვს ფესტივალზე მოსვლას, მაგრამ რა საშუალებითაც ვართ იმითი გავდივართ წელს 3 საზოგადოებრივ კოლექტივს უმასპინძლებთ 4 სპექტაკლის წარმოადგენენ ისინი. როცა ვამბობ ძალიან მაღალ დონეზე მიდის, ეს ჩემი მარტო დამსახურება არ არის, ეს არის ჩემი უსაშველოდ საყვარელი თანამოაზრეთა გუნდის სულ 4-5 კაცი ვაკეთებთ ამას. მაია ბაგზაშვილი როგორც ფინანსური მენეჯერი, ისე დირექტორია, გელა ზაგნიძე ჩვენთან შრომობს, ასე არის გიორგი და რამოდენიმე და ამათ გამძლეობაზე, ამათ შრომის უნარზეა დამოკიდებული ჩვენი ფესტივალის ხარისხი და ორგანიზება, რამე თუ თქვენ კარგად იცით, როცა თანხას ბილეთები არ არის, ყველას თავის ადგილი მიუჩვენო და ამ დროს ძალიან საინტერესოა ის, რომ ყველა ქალაქიდან თავისი გულშემატკივარი მოყვება თავის სპექტაკლებს, თქვენ ნახეთ რა დღეს სასწაულები არა, ის კი არა და ცოტა შორიდან ჭიათურიდან საჩხერიდან არა, მაგრამ ხანდახან ჩამოდიან და ისე სხვადასხვა დღეებში სხვადასხვა ქალაქებიდან არიან და სხვადასხვა სპექტაკლებს ნახულობენ ჩვენთან. ისინი ამას ემატება ყველაზე მთავარი რაც არის შიურში გვყავს ახალგაზრდული იქ დაემატებენ
შაშან პროფესიონალი თეატრმცოდნეები იყვნენ ჟიურიაში. ბექა მე არა პროფესიონალ თვითონ აქვს შექმნილი და წინადადებებს აძლევენ პროფესიონალებს ბექა კებულაძეს აქვს ახალგაზრდული ჟიური ეს ბექა კებულაძე გახლავთ ბაღისკიდის თავმჯდომარე ეხლა ძალიან გამორჩეული ხმაწვილია ასე არის ბავშვების ჟიური ცალკე ზის და ამას ალექსი თევდორაძე უulis აწვიათ თავისი მაიკები ჩვენი ემბლემებით და როცა მივადგებით პროფესიონალ ჟიურს წელს ჟიურის თავმჯდომარე გახლავთ საქართველოში გამორჩეული თეატრმცოდნე კინომცოდნე კრიტიკოსი ლელა ოჩიაური პროფესორი ასევე მაკა ვასაძე ესეც პროფესორი ასევე ლაშა ჩხარტიშვილი გამორჩეული თეატრალური კრიტიკოსი და დოქტორი ნერონ აბულაძე შარშან თავმჯდომარე იყო თეატრალური საზოგადოების დივანი ერთ-ერთი მოადგილე გახლავთ საქართველოს თეატრალური საზოგადოების და ტრადიციულად წელს გვიდოდა თავმჯდომარეთ მაგრამ სიტყვაც ასე ქონდა მეათეზე ხო იქნები მაგრამ ცოტა მოუცლელობა მოვრო ნიკა წულუკიძე ჩვენთან იქნება და ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა იყო მარინე ისა რა ქვია ჩხარტიშვილი იყო ჩვენთან დოდოშკა ხურცილავა და თეატრმცოდნეები როცა ჩვენ თავიდან დავიწყეთ და გამორჩეული მსახიობები იყვნენ ჟიურის თავმჯდომარეები ერთი კი იყო რომ პირველი იმ მეორე წელიწადს 2003-ში გიორგი სიხარულიძე იყო ჩვენი ჟიურის თავმჯდომარე ქუთაისში იჯდა და ესეთები იშვიათობა იყო და წელს უკვე მეშვიდე ფესტივალი მიდის რომ სიამაყით მინდა ვთქვა რომ ყველა პროფესიონალური თეატრალური კრიტიკოსი ზის ჩვენთან და შუალედებში არ დაგავიწყდეთ დაახლოებით 4-5 რამოდენიმე სპექტაკლზე და ფესტივალის მიმდინარეობის შეფასებაზე ჩვენ ესე იგი მოკლედ ამ კუთხით რაც ყველაზე ჩემთვის საშური იყო იმის მიღწევა მოვახერხეთ და ჩვენ თეატრმცოდნეები პროფესიონალები რომლებიც აფასებენ ჩვენს ფესტივალს არ გვაკლია არც გვაკლია და მაგი კი არა სიამაყით ცნობითა ვარ რომ ამ ფესტივალის წლევანდელი ფესტივალის ხელის შეწყობა სამინისტროდან ის არის რომ ჩვენი თეატრალური კრიტიკოსები ჩამობრძანდებიან მათი დაფინანსებით და შეაფასებენ ჩვენს რა თქმა უნდა, სადაც არის პროფესიონალი ხარისხიც იქ მეტი არის. ის რას ნიშნავს ბავშვების ჟიურიში? ახლა გეტყვით. ესენი არიან ბავშვები, რომელთაც სიგიჟემდე უყვართ თეატრი. ხო, და ვინ უნდა შეაფასოს? თოჯინებიდან და ახლა უკვე წამოიყინჩენ პატარა და უნდათ რომ და თავის ჯგუფი აქვს შექმნილი და აფასებენ და მოაქვთ იმასთან რა ქვია ჟიურისთან თავის წინადადებები უკვე ახლა მაგები 4 წელია თავის ჩვენ ეს მოგწონს ჩვენ ეს გვინდა დავაჯილდოვოთ თუ შეიძლება ნუ მომავალი თეატრმცოდნეები არიან არა მარტო მე რა ვიცი ძალიან გულით ერთხელ უთხარი თეატრმცოდნეთ შეიძლება გაიზარდოს იმათგან და ჩვენ გვაკლია ქუთაისში ეს პროფესიონალური თეატრმცოდნეები მაგრამ რა იქნება ვნახოთ ჯერ მეცხრე მეათე კლასელები არიან და ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო არის რომ ისეთი მოყვარულები თეატრის როგორც ჩემი ალექსი არის თევდორაძე ანიანაკიძე ახლა საზღვარგარეთ სწავლობს და ყველა ფესტივალზე დაახლოებით 4 ფესტივალზე თავის ნომინაციას აწესებდა რომ თქვენი მეშვეობით მე მინდა თქვენ შემირჩიეთ აი მე ეს კი მომწონს მაგრამ თქვენ ხართ პროფესიონალები და გადაცემენ ჩვენი მეგობრები იქ რო დაიწყო არ არსებობს ის მომენტი რომ რაფერ შეიძლება არ ახსენო ეხლა ჩემი ზაზა დვალიშვილი მერაბი ჭრელაშვილი ვოვა თუთისანი გურამი გვენცაძე არ გამოვჩეს ვინმე აქ არის თვითონ ენდი ძიძავა ჩვენი მსახიობი აქ არის ციცო კუხიანიძე აქ არის
შორენა ამაღლობელი ესენი არიან ის ხალხი რომლებიც აი ხელის შეწყობის მიზნით რაღაც ნომინაციებზე გეხმარებიან რომ უკეთესი და ხარისხიანი იყოს ჩვენ თუ გაქვს საშუალება ვთქვათ მიცე 200 და 300 ლარი ერთიმდეს ისინი წირავენ თავის ოჯახიდან რომ ცოტა მეტი კარგად გამოიყურებოდეს დაჯილდოვებები მადლობა მათ აქედანვე და მადლობა უფალს რომ ეს ტრადიციული დიდი ზეიმი და ფორუმი მიდის იმ დონით რომ თუკი ვინმე იტყვის საქართველოში რომ არსებობს ფესტივალი არსებობს თეატრალური ფესტივალი თეატრალური იმერეთიც და ძალიან გულით მინდა არა ცუ არამედ ერთ-ერთი პირველიც იყო ჩვენ მიუხედავად იმისა წირი ბიუჯეტისა აი თელი აპარატი იმის სამხარეო აპარატიდან ჩვენ მოვიდა თუ არა ბადიცემული სვიად შალამბერიძე პირველ მოადგილეთ გუბერნატორის იმ წუთში თათმირის მოწვევა თელი რეგიონის მხრივ რომ შეიძლება შეუწყეთ ხელი როგორ იქავე სოსო ხახალეშვილი გუბერნატორის მოადგილე იქავე დავით გორდელაძე მუნიციპალიტეტთან მუშაობის სამსახურის უფროსი აქვე კულტურის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ელეონორა გოგოლაშვილი ვაჟა ჯუღელი ბაია კოგუაშვილი რომელიც არ მომჩეს ვინმე ისე იგი აი ნინო თვალთვალზე რამოდენიმე ხანია რაც ვიცე მერი არის და სულ იძახის აბა რაში შემიძლია დაგეხმაროთ და მაჯის თემაზე ალბათ ჩვენ ქალაქის მერს რო აქვს პულსაცია მე არ მინახავს ალბათ ჩვენი ბრალიც არის ჩვენი შრომის ბრალიც არის ეგი და მე თუ არის მაგრამ ჩვენც უმართლებთ და იციან რაში როცა ქალაქის მერმა გუბერნიის მესვეურმა იცის რაში იღებენ თავის წილს ანდა მუნიციპალიტეტები რომ იქედან უკუგება არის არა მარტო სასიამოვნო არამედ ხვალინდელ დღეზე გამართული და მე ვფიქრობ ხელის შემწყობი მე მარტო ფესტივალზე არ ვარ თეატრზე ხელის შემწყობი ყოველთვის ბოდიში ამ პირდაპირ სიტყვაზე და გამართულია წელში და გამარჯვებულიც და მომგებიანია მისთვის რამე თუ თეატრი არა მარტო მსახიობს და რეჟისორს არამედ იქ კარგად იცით მუსიკა ხატრობა ქორეოგრაფია რაფერი კვინტესაცია და მაგიკი არა მაშინ ვამბობდით ბატონ თემურს ვახსენებდით ყოფილ გუბერნატორს ერთი პერიოდი როცა ხალხს ძალიან უჭირდა და არაფრით არ შეიძლება დაივიწყო 3 თეატრალური სეზონი თოჯინების თეატრი როცა მე სამხატვრო ხელმძღვანელი და დირექტორი გახდით უფასოდ ნახულობდა დღეში 3-4 სპექტაკლს ჩვენი ქალაქის ბავშვები რომ გაჭირება იყო და მერიდან რიცხავდნენ ფულს ამან ისეთი სტიმული მიცა იმ ახალგაზრდებს ზუსტად მე რომ ვამაყობთ და ეს კორიფეები და ჩამოსული უდიდესი მოღვაწეები თეატრალური მოღვაწეები ამბობენ რომ ჩვენს ქალაქში ქუთაისში მაყურებლის დონე არის სოფლიო დონის მაყურებელი არსებობს და უკეთესი არა რეპერტუარზე მინდა აუცილებლად გკითხოთ ჩვენ გვყავს საკმაოდ კრიტიკული მსმენელი და მაყურებელი ამ ქალაქში თეატრის მოყვარულებთან შორის და თქვენი აზრით, რამდენად ხართ საქმის კურსში და რამდენად პასუხობს ის რეპერტუარი, რომელიც წარმოდგენილი უნდა იყოს წელს? ხო, ეს რეპერტუარი რამდენად პასუხობს თანამედროვე პრობლემებს, გასაგებია კლასიკური უყდავი პრობლემები, მაგრამ რამდენად არის ის აქტუალური და ახლოს მიახლოებული ჩვენს ეხლავე გიპასუხებ, ჩემო კარგო. რა ხდება? ძალიან მრავალფეროვანი არის. ჩვენი რეპერტუარი მე შემიძლია უცებ ჩამოგითვალოთ ევრიპიდე ევგენი შვარცი, ლაშა ბუღაძე. ევრიპიდე მე მგონი ეს არ იქნება ჩართული კონკურსში, ხო? კონკურსში რატო უნდა იყოს ახლა ჩართული, როცა სახელმწიფო თეატრი არის. მე ჩვენ არ გვაქვს, აი ზუსტად მაგ არის და ბევრი თქვა რეპერტუარი, მაგ კითხვები და თავიდან ესე იყო ყველა ერთნაირად იყო, მაგრამ კითხვებს რო დაიწვევა მე მაშინ პასუხობ. ყავდეს 7 არანაკლები 6 თეატრალური კრიტიკოსისა 18-მა 17-მა 1000-მა მაყურებელმა ნახოს სახელმწიფო თუ მოყვარული თეატრი დაწეროს თეატრალურმა კრიტიკოსმა იმ სპექტაკლის ხარისხზე
და ჩვენ ზუსტად იმ ჟურნალს რო უშვებთ იქ არის ეს იგივე კონკურსი არ არის იმაზე დიდი კონკურსი რა გინდათ როცა დაჯდება მაყურებელი 950 960 კაცელაკლები არასდროს არ არის 900-მდე ეტევა ფეხზე დგას ხალხი და ისინი აფასებენ იმით რომ თუმცა ევრიპიდე საკავე არ არის კონკურსში ოსკარეშია იხსნება ჰეკაბეთი კიდე გიმეორებთ კონკურსში არ არის მასე არ არის ჭიათურის თეატრი და ზესტაფონის თეატრი ხო სახელმწიფო თეატრები რატომ უნდა ეჯიბრებოდნენ იმას რა ქვია ხო მაგრამ იქ გამოიკვეთება ძალიან მაღალი დონის შტრიხები რომელსაც თეატროსნები და კრიტიკოსები განიხილავენ ჩემო კარგო და ეს იგივე კონკურსი არის და კონკურსზე უკეთესი არის აბა დაგიჯდეს ახლა 6 პროფესორი თეატროსნე და გაარჩიოს ის რაც ხდება ამას მიემატოს 900 მაყურებელი ეს კონკურსზე უკეთესია და ამითი ვარ ჩვენ წინ და ესე იგი გაისისთვის უფრო აი რა ჭირდება როგორია როგორი დონეზია როგორი იქნება უკეთესი აი ამაზე ფიქრებით არის და ამიტომ ამბობ ჩემი პირადად ჩვენი მონაპოვარია საორგანიზაციოს და ჩემი რომ პროფესიონალური თეატრალური კრიტიკოსები აფასებენ ჩვენს ფესტივალს დიდი მადლობა მინდა თქვენის დამადობით აუცილებლად უნდა ვთქვა რადიო ძველ ქალაქს აუცილებლად რიონი მეგატივი და ძალიან დიდი სიყვარული მინდა შეუთვალო ჩემს საყვარელ ერთსულოვნებას ტელევიზიას და რა თქმა უნდა იმედს ჩვენ არ გვაკლია აი თქვენგან და აი ამ ჩამოთვლილი ყველა ტელევიზიებიდან ყურადღება და ის კი არა და მე ვიცი ლაშა ჩხარტიშვილი ჩვენი თეატრალური კრიტიკოსები პატივცემული ჩვენი ნიკა წულუკიძე აშუქებენ თელ სოფლიოს აგებიებენ პირდაპირ ლაივებით ამ საკითხებს და ამ დროს ჩვენ სიამაყის გზნობის გარდა პასუხისმგებლობაც მეტი გვაქვს და ვფიქრობ მე-11 ფესტივალი ახლა იწყება ჩვენი ისეთ გაუღებს კარებს მეათედან დამთავრებულ შეჯამებულ კარგ სტარტს და ასე მინდა მეორე მსოფლიო ფესტივალი რომელიც პირველად ჩატარდა თოჯინებში 96 წელს მოხდეს კიდე და თელ მსოფლიოს გავაგებია ჩვენ როგორი თოჯინების თეატრი გვაქვს ქალაქში ახლა სარემონტო სამუშაოები მიდის და როცა გაიხსნება აი ესე ქალაქი არა მარტო თეატრალური იქნება არამედ თეატრში შესული სტუმარი თუ ჩვენი საქართველოს მაცხოვრებელი ნახავს წარმოდგენას რა დონისაა ცხოვრება როგორ დონეზეა განათლება როგორ დონეზეა როგორ თქვი ჩვენ კვინტესაცია იქ ამ მუსიკაზე და რა ხარისხში ვართ ასული რა თქმა უნდა წუხილი ბევრი გვაქვს ქალაქიდან გაედინა რამოდენიმე 1000 და 10000-მდე ადამიანი, მაგრამ ჩვენ ქალაქს იმდენი ახალგაზრდობა და ძველგაზრდობა დარჩა, რომლებიც თეატრისკენ მოbrunებულები არიან. ამას ხელი შეწყობა თუნდა ერთ-ერთი პატარა წერტილი და ცეცხლის ამთები ჩვენც ვართ და ესაა ჩვენი ბედნიერება თეატრალური ფესტივალი, თეატრალური იმერეთის საორგანიზაციო ჯგუფის და დამფუძნებლების. დიახ, საზეიმო დღეებია ნამდვილად კიდევ ერთხელ დავანონსოს 2 ივნისიდან 20 ივნისი ჩათვლით. მე ვფიქრობ 2 ივნისიდან 20 ივნისი ჩათვლით, ყველა ისიამოვნებთ, აუცილებლად მოვძანდით. დასაწყისი 18 საათზე და 30 წუთზე, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელის თხოვნა ჩვენ გავითვალისწინეთ, ამ წლებში რაც დაგვიგროვდა 18 საათზე სამსახურები და ყველაზე მთავარი ის არის, რომ მეორე დღისთვის, როცა მოსაწვევი გინდათ, წინა დღით გაარკვიოს ჩვენო მაყურებელმა, რომ თავის ადგილი ექნეს სალაროში და ბევრი გვჩება, შარშან მე 2 ბოდიში და 3ჯერ მოვიხადე ბოდიში, რომ როცა ადგილი ტევადობა არ იყო, რამოდენიმე რომ დავითვალე საერთოდ ფესტივალის დახურვის შემდეგ 5400-მა მაყურებელმა ვერ ნახა რომ უნდა და იმიტომ რომ ადგილი არ იყო. ყველა საინტერესებს და როცა ინტერესი არის, ცოტა ადრე მოაკითხონ საორგანიზაციო ჯგუფი ნახდათ საათივით მუშაობს და ღმერთმა ქნას
რომ იმ ხალხის მადლიერებით ვინც ხელი შეუწყო ამას და ჩვენი შრომით წლევანდელი წელი ნახდათ საიუბილეო და სასიხარულო ყოფილიყოს არა მარტო ქალაქ ქუთაისის და იმერეთისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის და რადგანაც სამი საზოგადოებრივი ქვეყანა გაეგოთ საზოგადოებაც რომ არსებობს იმერეთი და მისი გულის გულში ქუთაისი, სადაც დიდი ტრადიციები აქვს თეატრალურ ფესტივალს, საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს, თეატრალურ იმერეთს. იყავით კარგად, გლოცავთ და მადლობა ყურადღებისათვის. ჩვენი განაცემის სტუმარი გახდათ ძვირფასო რადიოს მომხრეობა საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის თეატრალური იმერეთის დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი ლევან როხაძე. წარმატებებს გისურვებთ ბატონ ლევან, კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს, კიდევ უფრო მაღალ ხარისხს და რაც შეიძლება ბევრი კრიტიკა მიეძღვნას ამ ფესტივალს, რომ კიდევ უფრო განვითარდეთ. ასეც არის ღმერთმა დაგლოცოთ, მადლობა მოწვევისათვის. გაიხარეთ.